მე მყავდა ერთი მეგობარი კაცი, ექიმი კაცი ვაქ. და ჩვენებური. სასწავლად უყვარდა ნადირობა, მაგრამ კლდეში ვერ გადიოდა. წავიყვანეთ მე და ვიტალი. ბორის ვასტიანი. აი საჯიხოებში. იქაცო ხარი გავიდოდა, ხარია. უკან მოგვიდეს, ახლა მე არ ვწოდი ახლა თუ რა. თუმცა შეშინებია. და დაუჯეკით და აშუბა. მე ვიფიქრე ახლა ვაითურამე დავადება ხვარდა ემართა მკაცმე. რა დაგიმართა მე კიდე დაჯიკითო. დაჯდა და მოკიდა ბალახებს ხელი. ასე რიცი გიშინე მე კიდე ვაი თუ გადავარდე ახლა მის მერტეოდრა რა ვქნა. მიუქთით რო შეო შეში ჩავარდა გუნებაში. ის არაფერი არ იყო ახლა ის პრობლემა რამე რამე და დასაბრუნებული გაგვიხვდა მოვიყიდეთ იქიდან აქიდან ხელი და ჩამოვიყვანეთ სამშვიდობო ადგილას და მე არ მოსულა ჩვენ არ მიყავდა ესე მინდოდა მაგრამ არ მიყავდა რა მინდოდა რომ წაგოვანა ლაშხეთში მაქვია ხელეთში ეს ბიჭირო არი ახლა დასრო გითხარით იმ ხეობაში არის სასწავლე რაღაცა სანადირო ადგილები იქ წამიყვანა უნდა წავსულიყავი მეც და ის დირექტორი რო გითხარით რა დაიღო მეთქი ჩემთან საჯიხოებში უნდა წავსულიყავი და არაფრის გულმ არ მიქნა წასულა იქ ჩემმა მეგობრებმაც არ გამიშვა და ეს გამიბრაზდა ეს ვიტალი და დაურჩი წავიდნენ ესენი 4 5 წავიდნენ ღამე უნდა დარჩენილიყვნენ იქ და კარვები დგას კარგი ის არის საქონელი არის რა სამბავი და იმ ღამეს ახლა რაღაცა ეს თურმე ავად გამხდარა ვიტალი იქამდე მივიდნენ ადგილამდე უნდა ცხნებით ახლა უნდა ისქნა უნდა დაუბრუნდა უკან ვერ ვარო კარგად ცუდათ ვარო არ უშობდნენ თურმე ისინი 4-ია 5 არიან და 4-ია ახლა იკაურნები ხელები ყია იმ სოფელს ეს წამოვიდა უკან დაღამდა უკვე და წამოვიდა მეორე ადგილას კარავში ვარ ჩამოვიდა და შევიდა სხვა ადგილას გავიდა შუა ამე და რომ მოწყდა მთლიანად ის ტერიტორია ის ადგილი რამოდენიმე გექტარი წაიღო წამოიღო ეს და დაიკარგენ ის 4-ივე ვერ რამდენი ახლაც ვერ ნახეს ესეთი უბედურება არის რადგან ეს რაღაცა ხდება მე გადავრჩი მე ცრ წავსულიყავ ხო იმას მე არ გაუშვებდი ვიტალს ვიტალიერ ფაემას და ორივე მოეთნებოდეს ჩვენს აბარა გადაგვარჩენ და იმ რაღაცა ბუნების ძალამ არ გამიშვა და ის კიდევ გადმოვა მაინც იმის წერა გახდა ის საწალი ვიტალი ჩვენთან დაიღუპა საჯიხოებში გადმოვარდა და ასეთ რაღაცა სასწავლო მოხდა ისე რაღაც სასწავლობა არის რაღაც გატაცება ის სამანამდე გააჩინა ყველას არა ინტერესებს ახლა თუ მაგარი გული გახდა რაღაც ახლა ეს ნადირობა ეს არის სასწავლი რაღაცა სიყვარულია იმის გულისაც კი არა რომ ხორცი მოკლა და მე შეჭამოდა რაღაც მაგრამ რომ შეხვალ სანადირო ადგილებში და დაინახავ იცი რომ არის ამ ტერიტორიაზე ნადირი დაზვერავ და მოკრავ თვალს ჯიხვი იქნება თუ დათვი იქნება თუ არ ჩვი თუ გარეული რაღაცა აი ეს მიპარვის პერიოდი და სროლა და რომ გადმოაგდებ და მე მართლა რომ დაუკვირდების ცოდვა არის ყველაფერი ასე მილიონი რომ მომცეს ხო ვინმე მილიონი მე ვერ ვესვი ვერც დაცვი და ვერც ვურაფერს მე ცოდება ახლა ეს გარეულია თავისია ის მთა ბარი ყველაფერი და რა საქნევია არაფერს არ გიშავებს და შენ მიდიხარ კლავ და ჭამ მე რა არის ახლა ეს ასეთი ის ჩამოვარდა უკვე ახლა